მართლა უყვარდით ბრეჟნევს, როდის გიყვარდათ ყველაზე მეტად? მართლა იყავით გრუზინსკის მუზა? Can you procrastinate the chefs? May I bear mass? Israt Karga Dachsus, the Israsets Piruelad Mogiwebat, followed Utshabat Gaigept, Piradit Sorebis Ragza Gaia at Sotskalma Legita. Tell me what it Albert. Albert, where I'm done, send us a parish. Hotel Siparulis, Larmontos. Rodis Darche is Marto. Solo concert Irugotsky, Shesdka Chemi, Chemi Mogle, Savida. სახლში დარჩენილი ნანის ოჯახური პორტრეტი. ნანი როგორიც ჯერ არ გინახავთ. Მე და ბლატნოი როგორია? თან რა ვიმღერე? Снова пою. Ах, поцелуй меня, я так люблю тебя. და მისთვის შექმნილი სუნამო სტუდიაში. ეს არის სპეციალური ინგრედიენტი, რომელიც ხელოვნურად არ არის გამოყვანილი. ეს არის ზვიგენის გამო ზვიგენთან ახლოს ძალიან. მაგრამ ამ ინგრედიენტის თავარი პლუსი არის ის, რომ საპირისპირო სქეს იზიდავს საოცრად. ხო და საჩემოა ეს. ეკა მამალადის პირადი ცხოვრება და ექსპერიმენტი ნანუკა შოუში. ზევდიანი მოლოდინი და გაგანდოთ ერთი საიდუმლოება. ნანი ბრეგვაძის საიდუმლოს მხოლოდ ნანუკა შოუში გაიგებთ. ყლელობა, ღალატი, გატაცება, გაყიდვა, ნარკოტიკი. რატომ ისევ ნარკოტიკი ფილმში? და სცენები, რომელიც რეალურ თბილისს გაგახსენებთ. ამ სკოლაში რომ სწავლობდი, ლიამას მაგიტომას გვდივარ ქუჩაში. ა, ჩემი ბრალია, ხო? აბა ვისი ბრალია? რამე რო გესწავლები, აკი არ ვიქნებოდი. ეში უჯიშო შენა. გესწავლა მე, მე გეუბნებოდი, არ ისწავლობეთ კი? სად უნდა მესწავლა ლიამას? ბრილიანტის ბეჭეს თუ არ მოგიტანდი, ნიშანს არ წერდი და რა აზრი ქონდა სწავლა. ნიას დიასამიძის სიმღერა და ფილმის სატელევიზიო პრემიერა ნახეთ ნანუკა შოუში. არ ვისიდის ის ოქროში დაცვა, არც უსამართლოდ კანონის დაცვა. ყველა ოქროზე დიდი განძია, ადამიანში სიმართლის განძა. პელეიმედის მიერ დატრიალებული ამბების შემდეგ დღეს ჩემი პირველი ჩაწერაა და აუცილებლად მინდა ამ თემას შევეხო. უყურეთ ოთხშაბათს საღამოს 10 საათზე. გადაცემა, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ.